მოგესალმებით, ეს არის გადაცემა სამედიცინო ფანჯარა და დღეს ჩვენი სტუმარია ფსიქოლოგი ბატონი ზაზა ვარდიაშვილი. მოგესალმებით, ზაზა. გამარჯობათ. დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემა მინდა რომ იყოს შიშები, აი ბავშვის ასაკობრივი შიშები. ძალიან ბევრ მშობელს აწუხებს ეს პრობლემა, ბავშვებსაც აწუხებს თვითონ და მინდა რომ აი ამ თემაზე ვისაუბროთ, რა ახასიათებს, რა ასაკს, რა შიშები ახასიათებს. თვითონ ბავშვობა ეს არის დიდობისთვის მომზადება. შესაბამისად ბავშვთა ასაკი მოიცავს გარკვეულ ეტაპებს, სადაც სხვადასხვანაირად აღიქმება ბავშვის მიერ სამყარო, ასევე სხვადასხვანაირი აქცენტების შიშებზე. ერთი შიშები შეიძლება დარჩეს მთელი ცხოვრების მანძილზე, ზოგი ქრება, ზოგი ჩდება. ყოველ შემთხვევაში ეს არის ის პროცესი, რომელიც მიმდინარეობს უწყვეტად ბავშვის განვითარებასთან ერთად. სულ სხვა შიშები წლამდე ასაკში, შემდგომში გადის ტრანსფორმირებას, რისიც ეშინია 2 წლის ასაკში, ის აღარ გვხვდება 4-6 წლის ასაკში. თუმცა არის ერთი გენერალური ხაზი, რაც ბავშვობის პროცესში ყველაზე დიდხანს მიყვება. ძირითადად 9 წლამდე მთავარი წამყვანი შიში ბავშვის არის მშრობელთან განშორების შიში. შესაბამისად მასზეა დამოკიდებული ბავშვის ქცევაში მრავალი სხვადასხვა ეპიზოდი, კონკრეტულად იგივე პრობლემები საბავშვო ბავშვში ადაპტაციასთან, ასევე პრობლემები სკოლაში ადაპტაციასთან, რომელიც ბავშვების 5%-ში როგორც წესი გვხვდება. და შესაბამისად აი ეს გენერალური ეს მთავარი შიში ეს კვალს ბავშვის ცხოვრებას. 9 წლის შემდგომ უკვე თანდათანობით შემოდის სოციალური ფაქტორები, აქტიურდება ბავშვის სოციალური მოთხოვნილებები, კერძოდ იყოს უკვე აღიარებული თანატოლების ჯგუფში, სოციუმში. შესაბამისად უკვე შიშები ამ მხარეს არის მიმართული და ამ ასაკიდანვე იწყებს შემოსვლას ის შიში, რაც მთელი ცხოვრება შემდგომში ადამიანს მიყვება, ეს არის სიკვდილის შიში. ანუ ეს ხდება 9 წლის შემდეგ. შესაბამისად ბევრი რამ არის საინტერესო სხვადასხვა ასაკში. ვამბობდით რომ ზოგი შიში ქრება, ზოგი რჩება. ნივთების უეცარი გამოჩენის შიში, რომელიც ხდება წლამდე ასაკში დაახლოებით 6-8 თვის ბავშვებში. ასევე მაღალი ბგერების შიში ძალიან ხშირია მომართვა რომ ხმაურზე რეაგირებს, სტირილს იწყებს, ხმამაღალ. ეს ჩვეულებრივი ბუნებრივი შიშია. საინტერესოა ის, რომ 2-3 წლის ასაკში ძალიან ბევრ ბავშვს ეშინიან იღბების, რაც უკვე 4 წლის ასაკიდან ქრება. ხომ ესეც თვითონ ბავშვის ფსიქოლოგიიდან გამომდინარე, იმას ნიღაბს აღიქვამს სხვა სახით და ამის გამო ეს შიში. აი ჯერ მინდა რომ დავუბრუნდეთ, აი თქვენ რომ ზანეთ ნივთების გამოჩენის შიში, ხო? აი მაგალითად რას ნიშნავს ეს? რამდენი ასაკიდან, რამდენი თვიდან შეიძლება ბავშვს ჩაერთოს ეს შიში, ასე რომ ვთქვა და როდესაც უცხო ნივთებს ხედავს, მაშინ უჩდება ეს შიში თუ რამე შეიძლება მისთვის არასასიამოვნოდ გამოიყურებოდეს? ნებისმიერი უცხო ნივთი. ხო, აი უეცრად გამოჩნდა რაღაც ახალი საგანი და შეიძლება დაეწყოს შიში. ეს შეიძლება იყოს სათამაშო, რომელიც დიდი სიხარულით და დიდი მოლოდინით უყურებს მშობლებმა ან ახლობლებმა, მაგრამ მასში გამოიწვიოს შიში. ესეთი უარყოფითი რეაქცია. ძალიან ხშირია სხვადასხვა მოძრავ სათამაშოებზე იწყება ეს შიში და რაღაც პერიოდი რჩება. ისეთი შეიძლება რამე საყოფაცხოვრებო ნივთზეც დაემართოს და არათანაბრად. რა თქმა უნდა, შესაძლებელია საყოფაცხოვრებო ნივთზე. განსაკუთრებით კომბინირებული შიშის წყარო შეიძლება იყოს მაგალითად ეს თმის საშრობი ან ტვერსასრუტი. აი ასეთი ნივთები. რო რაც მოძრაობს და შეიძლება რაც ტექნიკასთან იყოს ასოცირებული? რაც ტექნიკასთან არის ასოცირებული, შეიძლება იყოს იგივე ესეთი ფუნფულა სათამაშოები ან რაღაც ბეწვებით გაწყობილი სათამაშოები, რაზეც ასევე შეიძლება შიშის მომენტი დაფიქსირდეს. დავშოთ თუ შობელი ატყობს რომ ბავშვამ სათამაშოს ეშინია, რა უნდა გააკეთოს? მან უნდა შეეცადოს რომ აი უკეთესი კუთხი დაანახოს, ასე რომ თქოთ ეს სათამაშოს ჯობია რომ გადამალოს და საერთოდ აღარ მიაძალოს ბავშვს. იცით რა არის აქ მთავარი? არის ეს უეცარი შეხების ფაქტორი. ამიტომ თანდათან როდესაც ხდება ადაპტაცია საუბარი, ანუ აი სიურპრიზის ფორმა არ უნდა კონდეს აღნიშნავს. ბევრ შემთხვევაში საკმაოდ ხშირი ასეთი მომართვები მშობლების მხრიდან, როდესაც რაღაც სიურპრიზს უმზადებდნენ. კონკრეტულად ეს თოვლის ბაბუ ან სანტა კლაუსი, ხო, ეს
ეს უეცრად არ უნდა ხდებოდეს. Როდესაც წინასწარ ხდება მომზადება საუბრებით, ხო? ამას საკმაოდ კარგად იღებენ ბავშვები. ხო, ანუ ხა წლის და ორი წლის ბავშვისთვის ეს უეცარი ფენომენი, უეცარი ფაქტორი შეიძლება საკმაოდ ძლიერი შეშის წყარო გახდეს და სტრესორიც კი შეიძლება იყოს. შეიძლება ამას რამეზე გავლენა ქონდეს მე სხვა გაროსაიზდება ბავშვი მასაკშიც თუ ეს შეში იქვე ქრება და ამიტომ ხდება. მე შემთხვევაში, იცით ხა თვითონ შიშის დაძლევა, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი, რაც განვითარებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ისევე როგორც აი მარტივი მაგალითი, მაგალითად სკოლაში ადაპტაციის შიში თუ არ მოხდა ამ შიშის დაძლევა, ხო, ბევრი პრობლემები შეიძლება ამის შემდეგ გამოჩნდეს და იჩინოს თავი. რაც შეიძლება დაუშვათ ცოტა მერე მოზრდილასაკში, როცა თქვენ წანდა ნიღბების შიში. აი ამ შემთხვევაში რას ან გოგს საქმე და აი რას ეფუძნება ეს შიში ბავშვის ცნობიერებაში? ეს ბავშვის ცნობიერებაში ეფუძნება იმას, რომ ახლობელმა ადამიანმა, რომელსაც ის იმახსოვრებს მოძრაობებით, ჩაცმულობით, სუნით, უცბად შეიცვალა სახე. რომ რაც მისთვის საკმაოდ ძნელად აღსაქმელია, იმიტომ რომ მას არ ესმის ეს. ცოტა ესეთი, უფრო სხვა ცენტრით არის მისი ხედვა და მისი აღქმა სამყაროს. ამიტომ შესაბამისად ეს საკმაოდ მწვავე რეაქციის მიზეზი შეიძლება გახდეს. და ასევე სტრესორი შეიძლება იყოს. და ისევე როგორც აი ერთი ძალიან საინტერესო ფენომენი ბავშვები, რომლებსაც ძინავთ მარტო 5 წლინახევრის, 6 წლის ასაკიდან უარს ამბობენ მარტო დაძინებაზე და მარტო ძილზე. ესეც უკავშირდება შიშს. ანუ ისინი მანამდე დიდი სიამოვნებით მარტო იძინებდნენ თავის ოთახში, მაგრამ აი ამ ასაკიდან იწყებენ უკვე უშვებათ მოთხოვნა რომ დაწვენ შობელთან. ხო? აპროტესტებენ მარტო ძილს. ეს ფენომენიც არის იმიტომ საინტერესო, ამ ასაკში შემოდის ებუნებრივი არსებების შიში. მანამდე ბავშვი არ არის, მაგრამ შეიძლება შევაშინოთ გუდიანის და სხვა, მაგრამ ამას აზრი არ აქვს. რეალურად არ ეშინიათ. რეალურად არ ეშინიათ, ანუ ამისი შიში იწყება 5 წლინახევრის ასაკიდან დაახლოებით. აი შეიძლება დაუშვათ, აი ზუსტად მაგ შიშის 5 წლის შემდეგ ამ შიშის მაპროვოცირებელი იყოს ის, რომ ბავშვობაში აშინებდნენ ბავშვს. ანუ იყოს გვიანი მეხსიერება, რა თქმა უნდა, ეს შესაძლებელი. რამდენად მართებულად მიგაჩნიათ? აი ხშირად არის ესეთი პრაქტიკა, რომ ბავშვ ხან მილიციით აშინებენ, ხან ესე რაღაცა გამოგონილი არსებით, ხან ყუდიანი დედაბრით, აი ძალიან ხშირად ხდება. რა ვიცი, აი ძალიან ხშირად არის, რომ ვიღაცა ქუჩაში ჩამოვლის და რაღაცა უცხო ხმაურთას აშინებენ ან გაგატან, ესეთი რაღაცები ხდება და აი რა სიტყვით დაუშვათ, რამდენად ეს თუნდაც მოქონდეს? მე კიდევ მყავს ერთი ახლობელი, რომელიც ცდილობს, რომ ისე გაზარდოს ბავშვი, რომ საერთოდ არაფრით არ ეშინოდეს და აი განზრახ არაფრით არ აშინებს, ასე რომ ვთქვა. იცით როგორ არის, ხა ელემენტარულად დღევანდელ ფსიქოლოგიაში შიშის განმარტება არის ასეთი, რომ შიში ეს არის ადაპტაციური ემოცია, რომელიც გვეხმარება გადარჩენაში. ანუ შიში ეს სავსებით ბუნებრივი ჩვეულებრივი მოვლენაა, რომელსაც ბევრი პოზიტივი მოაქვს, ხო? ანუ გვეხმარება გადარჩენაში, ეს არის მნიშვნელოვანი სიტყვა აი ამ შემთხვევაში. ანუ ბევრ სიტუაციასთან შეგუებაში და ასე შემდეგ, მაგრამ როდესაც პერმანენტულად ხდება შიშის ხელოვნური პროვოცირება, ამას შეიძლება ძალიან ბევრი ნეგატიური გამოიწვიოს. შეიძლება იმდენად ძლიერი სტრესორი აღმოჩნდეს, რომ ბავშვმა უარი თქვას სოციალურ კონტაქტზე, უარი თქვას ახალ სიტუაციებში ადაპტაციაზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ხელოვნურად შიშის გამოწვევა არასწორია და უნდა იყოს ყველაფერი ახსნა განმარტებებით მიმართული, ხო? უნდა მოხდეს აი ამ ყველაფერთან ახალთან ადაპტაცია. იმიტომ რომ როდესაც არის ძლიერი ზემოქმედება, ხო? ანუ კონკრეტულად, ხო, ახლა ბავშვებში 2-3 წლის ასაკში საკმაოდ მაღალია ცხოველების შიში. ხო? ამ ასაკში, ხო, თუ აი ამას ვამწვავებთ, ხო, შემდგომში შეიძლება ეს ისე წვავეთ ჩამოყალიბდეს, რომ მივიღოთ ან ობსესიური სინდრომის, ან რაღაც სხვა მდგომარეობის სახით, ანუ იგივე შიში ცხოველების მიმართ წვავე რეაქცია, ძაღლის, კატას ან სხვა შინაური უწყინარი ცხოველის დანახვაზეც და ბევრი რამ. თვითონ რაც შეეხება ბევრ შემთხვევაში მშობლები ხდებიან თვითონ სხვერბლი თავიანთი დაშინებით, კონკრეტულად ექიმით აშინებენ და მე როდესაც ბავშვი ჭირდება რაღაც გადაუდებელი
მნიშვნელოვანი დახმარება ღებულობენ მისგან ძლიერთი სტრესს და ძლიერ ემოციურ რეაქციებს. ამიტომ შესაბამისად არ არის რეკომენდირებული, რომ იგივე თქვათ იმის მიზნით, რომ ბავშვმა საჭმელი ჭამოს, დავიწყოთ შიშით манипулируема сашиში რაღაცეებით манипулируება კონკრეტულად ასეთი სახით. თუ ხედავთ შიშს, ხო, მოვახდინოთ ბავშვთან გასაუბრება აი აღნიშნულ ყველაფერზე, აღნიშნულთან დაკავშირებით და ეს არის ერთადერთი სწორი და მართებული გზა. აი რა თქვენ რომ ძანეთ კი სკოლასთან დაკავშირებული, სოციალიზაციასთან დაკავშირებული შიშები ცოტა უფრო კონკრეტულად რომ ამაზეც გვესაუბროთ. თვითონ რაც შეეხება სოციალურ მომენტებს, როგორც გითხარით, 9 წლამდე მთავარი შიში არის მშობელთან განშორება. ბავშვების დიდი ნაწილი აპროტესტებს საბავშვო ბაში ადაპტაციას და ეს სწორედ უკავშირდება ამ მშობელთან განშორების მომენტს. აქ ბევრი ფაქტორი მუშაობს, კონკრეტულად შეიძლება ვთქვათ, ერთ-ერთი არის იგივე მიჯაჭვულობის რომელი ტიპი ჩამოყალიბდა მშობელთან და ამის შესაბამისად რეაქცია. ბავშვების 75%-ში ვისთანაც მიჯაჭვულობა კარგი ტიპით გვაქვს ჩამოყალიბებული, საკმაოდ კარგად ადაპტირდება საბავშვობაში. უბრალოდ ამასაც აქვს გარკვეული ასაკი, იმიტომ რომ 2.5 ასაკამდე არა აქვთ სოციალიზაციის მოთხოვნილება. ეს ჩდება 2.5-3.5-მდე პერიოდში, ხო? აი ამ ასაკში შესაძლებელია საბავშვო ბახთან ადაპტაცია. მანამდე თუ ხდება ყველა შემთხვევაში ძლიერი პროტესტი და ძლიერი სტრესი შეიძლება მივიღოთ ბავშვის მხრიდან. რაც შეეხება სკოლასთან დაკავშირებულ მომენტებს, აქაც იგივე ფენომენი თამაშობს, თუმცა შეიძლება სხვა მომენტებიც იყოს, თვითონ ბავშვები აფიქსირებენ ერთი საინტერესო ფენომენს, რომ ნუ ყავთ უმცროსი და ძმა და ნუ მე სკოლაში ვარ და ამ დროს დედა და მამა არიან დასთან და ძმასთან ერთად და აი ამიტომ აპროტესტებენ სკოლას. ასევე ის, რომ ბევრი ამბობს, რომ ხმაურია ძალიან დიდი და არ შემიძლია. სკოლაში კი ხოლმე ეს დამფიქსირებია მეც, აი არის რა ბავშვი ესე ზოგიერთი რომ ამბობს, რომ ძალიან ხმაურია და ბავშვისგან გიკვირს ესეთი რაღაცა. პრინციპში არც არის ძალიან ხმაური, მაგრამ შეიძლება ეს ბავშვი ამყოფას ასე აღიქვავდეს. კი, იცით რა არის ხო თვითონ ბავშვის აღქმის ფენომენი ასეთია, ხა მისი აღქმის სისტემა ხო ბევრად უფრო მწვავედ რეაგირებს. ხო, ბევრ რაღაცაზე, ისევე როგორც სხვადასხვა სუნებზე. ბავშვი უფრო მეტად რეაგირებს ვიდრე დიდი. ასევე ბგერებთან დაკავშირებით. ამიტომ შესაბამისად აქ ეს მუშაობს, ეს ფენომენი და საკმაოდ ხშირად გვხვდება. თუმცა ადაპტაციას თითქმის ყველა ბავშვი თანდათანობით ახერხებს სკოლასთან, ოღონდ სასურველია ისევ იმის გამო, რომ სტრესი არ მივიღოთ, თანდათანობით მოხდეს ეს, როგორც სამუშაოში, ასევე სკოლაში ადაპტაციაც. ანუ არ იყოს გაპროტესტება პედაგოგების მხრივ, რომ დედა რაღაც პერიოდი იყოს მასთან ერთად. აი რა შეიძლება ბაღში დავუშვათ, ხშირი პრაქტიკა ჩვენს რეალობაში, წლინახევრის ასაკიდან ბავშვი მიყავთ ბაღში. რამდენად მართებულად მიგაჩნიათ? აი მე თვითონ ეხა დავუშვათ, როგორც მშობელი ან როგორც ამ სფეროში ადამიანი, რომელიც მუშაობ, ხო ვფიქრობ, რომ თუ ძალიან არა აქვს ოჯახის პრობლემები, წლინახევრის ასაკის ბავშვის მიყვანა არ არის. უბრალოდ ისეა სიტუაცია, რომ ძალიან ბევრი მშობელი იძულებულია ისე ბავშვის უკეთესი მომავლისთვის იმუშაოს. ამის გამო ხდება ეს ადაპტაცია. იზოლებულები არიან, რომ მცირე ასაკში მოხდეს ბავშვის ბაღში მიყვანა. რა თქმა უნდა, ეს არავითარ შემთხვევაში ბავშვის მხრიდან სიამოვნების ფაქტორს არ მოიცავს. იქაური სათამაშოები მეტად ვერ დააინტერესებს, იმიტომ რომ ის პატარა, ჯერ არ აქვს მას მოთხოვნილება იკონტაქტოს თანატოლებთან. ეს ხდება უკვე აი 2.5-ის, 3.5-ის ასაკში. ამიტომ შესაბამისად ყოველთვის პრობლემატურია აღნიშნული. ეხა მაგალითად ჩვენ პირად მაგალითად ვთქვათ, რამდენიმე ბავშვი ყავს წლინახევრის ბაგაჟში, 1-7-8 ბავშვი ყავს და თავს მშვენივრად გზნობენ, უბრალოდ 1-2-3 დღე ძალიან უჭირთ შეგუება. მაგრამ აი ამ შემთხვევაში რა უნდა გააკეთოს აღმზრდელმა ესე პატარა ასაკის ბავშვთან? იცით, ხა ყველაზე ღირებული რაც შეიძლება მიცეს ამ ბავშვს. აი სწორედ ის, რომ თავარი შიშები მოუხსნას, იყოს ის გარემო, რომელიც არ იქნება იმ ზედმეტი შიშებით დატვირთული, არ იქნება ხმაური, არ იქნება
ყვირილი, აგრესიული მიმართვა და იქნება ინდივიდუალური დამოკიდებულება ბავშვებთან. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. აი სხვათა შორის ეს ფაქტი შემჩნეული ყველაზე მშვიდი, აი ზუსტად ბაგას ჯგუფია და სულ მიკვირს, იმიტომ რომ რაღაც მოლოდინი საპირისპიროა, გონია რომ უფრო უნდა მეტი იტირონ და რაღაც ესეთი მოხდეს და სულ არის რაღაცა ფაქტურად ისეთი სიჩუმე, ვერც იფიქრებ თუ ამდენი ბავშვი არის ოთახში. იცით ცირი ასაკში ეს ბავშვები ეგუებიან სიტუაციას უფრო მეტად, ვიდრე პროტესტების რესურსი ნაკლებია ასაკში, თორემ ემოციურად რა თქმა უნდა განცდა საკმაოდ მაღალია. უბრალოდ პროტესტების რესურსი და პროტესტების არსენალი უფრო დიდია, რაც უფრო იზრდება ბავშვი. აი ეს არის განსხვავება. ხო, ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ ესეთ პაუზს რაღაცნაირად არ მოველოდი, თუ არსენალი აკლდათ არ ვიცოდი არ მექონა. ძალიან საყვარლები არიან ისე კი. აი რაც შეეხება დაუშვათ აი სიკვდილის შიშს, რომელსაც ამბობთ, რომ 9 წლის ასაკიდან შემოდის. აი რას უკავშირდება ამ შიშის ჩამოყალიბება? მანამდე არის ესეთი პრაქტიკა ცხოვრებაში, რა თქმა უნდა, როცა ვიღაცა გარდაიცვლება ახლობელი ძაღლში, რა ბავშვებს ასწრებენ დაუშვათ ამ მოვლენას, ვერ აცილებენ, ასე რომ ვთქვათ. რას ურჩევდით მშობლებს? აი ზარი გვაკეთერში და უპას მე ხელახლა დაგესვამთ ამ შეკითხვას. გისმენთ? იცით, კითხვა მაქვს, თუ შეიძლება. აი ხამის შიშებთან დაკავშირებით, აი მაინტერესებს ფსიქოლოგის აზრი. ანუ ბავშვი არის 10 წლის და ანუ როცა იღვიძებს დილიდან, ესა დილით გაღვიძების პროცესში, ხო რაღაცა თითქოს აქვს აი გონების დაკარგვასავით. რაღაც რამდენიმე წამიანი, რაღაც 10-15 წამი გრძელდება ეს და შემდეგ ჩვეულებრივად იღვიძებს, ან ცოტა ხანი ძილში მიდის. ნუ ჩვენ გამოვიკვლიეთ ბავშვი აქ გამოირიცხა ეპილეფსია სხვა რამ და ნუ დადგინდა, რომ ეს არის ღამის შიშები, ღამის პაროქსიზმი და აი ამ შემთხვევაში რას გვირჩევდა ფსიქოლოგი, მაინტერესებს. იცით რა არის? ეს არის სუფთა სამედიცინო ფენომენი, ალბათ არის სომნოპლეგია, რომელიც პარასომნიების, ანუ ზოგადად რო ვთქვათ ღამის შიშების ჯგუფის ერთ-ერთი შემადგენელი მდგომარეობა. ეს ძირითადად ბევრ შემთხვევაში არის გენეტიკური ფაქტორით გამოწვეული და 15 წლის შემდგომ ასაკში მხოლოდ 1% რჩება, ვისაც ეს აღნიშნული აქვს. შესაბამისად ყველაზე მთავარი აქ არის რა ხან მოხდა ნევროლოგიური კუთხით გამორიცხვა, აქ საშიში არაფერია, ამიტომ გზედმეტი ჩარევაც არანაირად არ გჭირდება. უბრალოდ ერთადერთი ყურადღება ამისაცა იმაზე, რომ გვიან არ მოხდეს დაძინება და მეორე დაძინებამდე 2 საათის განმავლობაში არ არის სასურველი კომპიუტერი ან სხვა ისეთი გართობა, რომელიც ემოციებს მოიცავს. ამ შემთხვევაში შეიძლება უბრალოდ ემოციების ბრალი იყოს ის, რომ ბავშვი ესე ეღვიძება შიშით, ესე რა თქვა და კონდიციები. ეს არის არა, თვითონ პარასომნიები ძირითადად არის გენეტიკურად განპირობებული, ანუ შეიძლება რომელიმე მშობელს ჰქონდა სხვა ტიპის პარასომნია, მაგალითად სომნოლიკვი, ანუ ძილში ლაპარაკი და ბავშვი გამოვლინდა ასეთი სახით. ანუ ეს თვითონ პარასომნიების ჯგუფის მდგომარეობები არ ითვლება პათოლოგიად, ანუ ისე რომ ეს რაღაც დაავადებად ვიჩნიოთ არა. სხვადასხვა სახით გვხვდება ეს სომნოპლეგიები, ერთი ეს რაღაც წამიერი გათიშვები, შესაძლებელია იყოს ჩაძინების პრობლემები, შესაძლებელია იყოს ღამეძილში გამოღვიძება და ეთერში ისევ და დაუბრუნდეთ. გისმენთ? გამომშვიდობის. ასეთ შეკითხვა მაქვს, ბავშვი არის 2 წლის და თეატრში დავდივართ უკვე წელი ნახევრიდან და უყურებს ზღაპრებს. მაგრამ ეხა 1-2 კვირის უკან ვიყავით ნაცარქექიაზე და აი ეს დევის სცენა რო დაიწყო, რაღაცა დანსაში დევი იყო მართალი რა თქვა და შეშინდა და მთხოვა ტირილით, რომ წამიყვანეო და რომ მომყავდა გარეთ ბავშვებიც წაიყვანეო, ჩემი ძმის შვილი არის ეს ბავშვი და ბავშვებიც წამოიყვანეო მამიდაო, იტირა ძალიან და მე აღარ შევედით, ნუ დამთავრდა და წამოვედი და იმის მე ხშირად ახსენებს, რომ აი დევი, დევი, მაგრამ მე აღხსენი, რომ დევს უყვარ ხარ მეთქი და ბავშვებიც უყვარს მეთქი და ეხა დევს აღხსენებს რაღაცაზე, მე აყოლებს, მე უყვარვარო დევსო და ბავშვებიც უყვარსო და აი ეს მეშინია რაღაც იქონიებს თქვათ
გავლენას მე რე რაღაც არასწორად მოვიქეცით თუ რა არ ვიცი რაღაც მაფიქრებს ეს სახსენებს ხშირად დამდევს რატომღაც იცით რა არის აბსოლუტურად სწორად მოვიქეცით რომ წამოიყვანეთ იმიტომ რომ არ მოხდა ზედმეტად პროვოცირება ამ შიშის ფაქტორთან დაკავშირებით როგორც საუბრობდით ახლა ამ ასაკში რაღაც ზებუნებრივი შიშები ნაკლებად არის აქ უბრალოდ გვაქვს საქმე სწორედ რაზეც საუბრობთ ანუ ნიღბების შიშთან და მისი გამოძახილია ეს ყოველივე ასეთ შემთხვევაში ყოველთვის ნელ-ნელა ადაპტაცია უნდა მოვახდინოთ რაღაც ესეთი მხიარული ზღაპრები წავიკითხეთ სადაც დევი ფიგურირებს და სურათები სურათებია სადაც არ გამოიყურება ასე საშიშად რომ ბავშვ ნელ-ნელა შეუმცირდეს აღნიშნული შიში და შემდგომში თუ სურათ ვიმოქმედებთ რა თქმა უნდა შემდგომში არაფერი ამოსალოდნელი ცუდი ჩვენ რამდენიმე წუთით რეკლამაზე გავდივართ და კვლავ დაბრუნდებით ეთერში ასე მინდა დაგისვათ ესეთი შეკითხვა ცოტა უკვე მოზრდილ ასაკში ბავშვები იწყებენ საშინელებათა ფილმების ყურებას აი ეგრეთ წოდებული უჟასების ესე რომ თქვა როგორც ჟანრის და ძალიან ხშირად არის ერთად იკრიბებიან და მეგობრებთან ერთად უყურებენ აი რა შეიძლება იყოს ამისი მაპროვოცირებელი ესე რომ ფატოსი ამოვნებთ ესეც ასაკობრივი ფენომენია იმიტომ რომ ეს ხდება უკვე 9 წლის ასაკის შემდეგ ეს არის ეტაპი, როდესაც აქტიურად ხდება უკვე დიდობისთვის მომზადება და ეგრეთ წოდებული, ასე ვთქვათ, თვით ტრეინინგი არის შიშების აი ეს ყოველივე, ანუ აი ამით ახდენს უკვე ადაპტაციას და ტრენირებას, რომ მისთვის ნაკლები ზეგავლენის მქონე იყოს შიში. ხა საინტერესოა ერთი რამ, ეს იგივე ფილმები და ეს ვიდეო ფილმები ხან მისაზრდომი გახდა ბოლო თაობარაც არის ახლა. მანამდე საერთოდ არ იყო საშინელებათა ფილმები, მაგრამ ბავშვები იკრიბებოდნენ ერთად და საშიშ ხაცეებზე საუბრობდნენ. კი ეს ყველგან არის, ეს არის. ეს ისეთი ჟანრი ესეთი. რა თქმა უნდა, ეს არის იმ კულტურებშიც კი, სადაც ცივილიზაცია საერთოდ არაა და საერთოდ არ იციან ტელევიზორის არსებობა. ანუ ესეც ასაკობრივი ფენომენია, ესეც არის იმისთვის, რომ სწორედ про гаძლიეროს гаძლიერდეს ბავშვი გარკვეული თვით ტრენინგის ფორმას ატარებს და აღნიშნულთან დაკავშირებით არაფერი არ არის ესეთი მნიშვნელოვანი თუმცა საკმაოდ ხშირად ქონია პრაქტიკაში შემთხვევები როდესაც ცოტა ესეთი მწვავე შედეგი მოუტანია აღნიშნოს ეს განსაკუთრებით იმ შემთხვევაში ხდება როდესაც დროზე ადრე ხდება აი აღნიშნულის ყურება, ანუ მაგალითად, როდესაც უფროსი და ძმა აღურებინებს თქო 7-8 წლის ასაკის ბავშვს ფილმს, რომელიც აი ასეთ ძიმე და ძნელად ახსაქმელ სიუჟეტებს მოიცავს. ამიტომ ამ ხრივ აქ მნიშვნელოვანია მშობლების ყურადღება, რომ არ მოხდეს ასეთი ფილმების ყურება მცირე ასაკში. და იმ შემთხვევაში ბავშვი თვითონ იჩენს ინიციატივას, აი მაგალითად მეგობრებთან ერთად უყურეს, დაშლას ესე რომ თქვა აზრი არ აქვს და ანუ ჯობია რომ მიცეთ მაგის უფლება. თინეიჯერულ ასაკში ზოგადად ეს ძალიან პოპულარულია და ძალიან მიღებულია. ხო. თუ აქვს მოთხოვნილება ამ ასაკში შეუძლია უყუროს, თუმცა ამ ასაკში უკვე მშობლებისგან ბევრნება რთვას აღარ იღებენ, იმიტომ რომ უკეთესად შეუძლიათ კომპიუტერთან ერთობაც და ენების ზონის სპექტრიც უფრო დიდი აქვს ვიდრე მშობლებს, ბევრად უფრო დიდი. რაც შეეხება სიკვდილის ბოლოს, რაც მთელი ცხოვრება, როგორც თქვა, ძალიან მთელი ცხოვრება ადამიანს გაყვება. აი ძალიან ხშირად არის რომ მაგალითად თერიგ მწერლებში შეხვდებით, რომ ეს შიში მის შემოქმედებაში წამყვანია, ასე რომ თქვა. და ზოგთან ნაკლებად, აი ამასთან დაკავშირებით რას გვიყვით? აუშვათ იმ შეიძლება იმ შემთხვევაში ხდება ესე როცა ადამიანმა ეს შიში ვერ დაძლია, ასე რომ თქვა, სწორად თუ რასან გვაქვს საქმე? იცით რა არის ეს ის შიშია, რომელიც მუდმივად თან მისდევს ამას ინსტინქტის ფორმას, როგორც ფროიდი აღნიშნავდა აღნიშნულთან შიშთან დაკავშირებით. ამიტომ ამაშიც ახ არაბუნებრივი აქ არაფერია. იგივე ბევრ შემთხვევაში აღნიშნული შეიძლება გახდეს სხვადასხვა შფოთვითი აშლილობის მიზეზი, იგივე თქვა ოპერაციების ან რაღაცეთი კრიტიკული სიტუაციების შემდეგ საკმაოდ ხშირია, როდესაც ირთვება ესა თუ ის ფორმა შფოთვითი აშლილობის და საკმაოდ ისე
ძლიერად ზემოქმედებს ადამიანის ცხოვრებაზე. ეს არის ის მოცემულობა, რაც დღეს გვაქვს კაცობრიობას განვითარების ამ ეტაპზე, ამიტომ აქ ცოტა ძნელია რაიმე ჩაერო, თუ რა თქმა უნდა პათოლოგიასთანაც გვაქვს საქმე ან რამე გიშფოთვითი აშლილობის რომელიმე ფორმა დაგვეწყო, ამ შემთხვევაში სასურველია მიმართოს ექიმს და დროულად მოახდინოს კუპირება მდგომარეობის. ეს შიში იყო, არის, იქნება და როგორც თქვენ ზანეთ, ბევრი შემოქმედის მუზა სწორედ აღნიშნულია. რაც შეიძლება დავუშვათ იმ მომენტს, როცა მშობლები, ასე რომ ვთქვათ, მონაწილეს ხდიან ბავშვილმა ახლობლის გარდაცვალებას. აი რა ასაკიდან რა რეკომენდაციას მიცემთ დავუშვათ, რომ აი თუნდაც აი პანაშვიძე წაყვანა ბავშვის რამდენად გამართლებულად მიგაჩნიათ? ცით როგორი მომენტი ახლა აღნიშნულთან დაკავშირებით, ძალიან საინტერესო ნაშრომები აქვს ფროიდს, ერიქსონს და ძველ პატრიარქებს, ფსიქოლოგიის, ბავშვთა ფსიქოლოგიის. აქ ერთ მნიშვნელოვნად არის ერთი რამ, რომ როდესაც ხდება ბებიის, ბაბუის, რომელიმე მშობლის გარდაცვალება, თავარია რომ დამალვა არ მოხდეს, იმიტომ რომ ნებისმიერი დამალვა აღნიშნული ფაქტის ძალიან მწვავედ მოქმედებს ბავშვის ფსიქიკაზე. ბავშვს ფაქტიურად როგორ არის ისიდან სტრესი არის ის, რომელიც თქვათ აღენებს დარტყმას ადამიანს და მერე ხდება ყველა შემთხვევაში, ყველა სიტუაციაში აღდგენა, ანუ რეაბილიტაცია და გამოსვლა მდგომარეობიდან. გაცილებით უფრო მწვავედ მოქმედებს ორგანიზმზე, იმუნურ სისტემაზე და სხვადასხვა სისტემებზე, როდესაც არ ხდება, როდესაც ბავშვს ვამყოფებთ გადაუწყვეტელ მდგომარეობაში, ის ფიქრობს და აი ამ ფიქრებით ხანგრძლივად ცხოვრობს, აი ამ კითხვის ნიშნებში, რაც ბევრად უფრო ძლიერი დარტყმა. ამიტომ აქედან გამომდინარე, შესაბამისად არის ერთ მნიშვნელოვნად რეკომენდაცია, რომ დამალვა არ უნდა მოხდეს. ხო, თვითონ რაც შეეხება რიტუალების დასწრება და ასე შემდეგ, ხო, აქ არის ასეთი რამ, რომ 9 წლამდე ბავშვები ნებისმიერ გარემოში მყოფ ცვლილებას აღიქვამენ მშობლის ემოციებით და მშობლის სახით. სარი გვაკეთერში და ერთი წუთით შემოუშვათ მაყურებელი. გისმენთ? გამარჯობა. გოგონა არის 4 წლის და 5 თვის და აქვს ხანდახან ესეთი შიში, რომელიმე თუნდაც მეზობელი იყოს, პიროვნების. ამ საბავშვო ბაღში მასწავლებლის რაღაც აი ესეთი შიში, ახლა ესეთი საგანგეშო შიში არა, მაგრამ შიში. რა არის ეს? გაინტერესებს. ცალკეულ პიროვნებებზე ესეთი რამ ხდება, ეს შესაძლებელია იყოს დაკავშირებული ბავშვის ემოციასთან, როდესაც აი ამ პიროვნებასთან შეხებით ვერ მიიღო, უფრო სწორად ნეგატიური ემოცია წარმოიქმნა მასში და აღნიშნულმა შეიძლება ასეთი რამ გამოიწვიოს. ეს შესაძლებელია იყოს იგივე ოჯახის მხრიდან საუბარი პიროვნებაზე, ნეგატიური საუბარი, რამაც შეიძლება ეს აღნიშნული გამოიწვიოს. ამიტომ ასეთი რამ საგანგაშო არ არის და ამაზე თან მითუმეტეს, როდესაც სტაბილური ხასიათი არ აქვს, ანუ გადადის ერთიდან მეორეზე, არ არის. აი კონკრეტულად სწორედ ეს არის, რასთან დაკავშირებითაც საუბრობდით, რომ ბავშვების სამყაროს აღიქვამენ მშობლების ემოციებიდან გამომდინარე. ანუ ესეთი რიტუალების ჩატარების დროს თუ განცდა დედის არის ზედმეტად ძლიერი, ბავშვიც იგივე განცდა იწყებს ფორმირებას და აქტიურებას. და გისმენთ? გამარჯობათ. გამარჯობათ. დიახ, გისმენთ. აკვეთავენ ისინი საუბარს. დიახ, გისმენთ, ბძანეთ. ალო. დიახ, დასვიჩეთ. გამარჯობათ. ალო, რამდენიმე ბავშვი არის სამშაბათ 9 წლის. და ზაფხულში, არ ვიცი, მე მგონი შეეშინდა ტყეში სეირნობის დროს და იცით რა შვება, ღამე წამოდგება და იწყებს ტირილს. ძალიან დიდხანს ვერ შევდივართ მასთან კონტაქტში. ძვეძახით სახელს ვაფხიზლებს. ანუ რამდენიმე ბავშვი არის სამშაბათ 9 წლის. დიახ.
აი სწორედ ეს აღნიშნული მომენტი, ეს სავარაუდოდ პარასომნია, ეს ხდება თუ ბავშვი იღვიძებს ღამის პირველ ნახევარში, აქვს ისეთი სახე, რომ ვერ ერკვევა სად იმყოფება, ანუ პირველ ნახევარში ღამის 3 საათამდე თუ ხდება, ვერ ცნობს გარშემო იმყოფებს და დილით არ ახსოვს აღნიშნული, ამას ეს არის ცნობილი ღამის შიშების სახით, ღამის შეტევები პირდაპირ თარგმნით, night attacks, ანუ პირდაპირ თარგმნით. და აღნიშნული ფენომენიც, როგორც ცნობილი, არ არის საშიში, არანაირად არ უკავშირდება რაღაც კონკრეტულ შიშს, ეს ბავშვების გარკვეულ კატეგორიას ემართება. თუმცა იმისათვის, რომ აბსოლუტურად ვიყოთ დარწმუნებული, რომ აღნიშნულთან გვაქვს საქმე, სასურველია, რომ პირველ რიგში ნევროლოგს, ბავშვთა ნევროლოგს მიმართონ და მოხდეს სხვა მდგომარეობების გამორიცხვა, კი. ისე, ну ეს არ არის, ну არ ჭირდება ახაც არანაირი ჩარევა, ეს თავისთავად გადაივლის. ესე იგი, მთავარი მაინც არის ჩვენი გადაცემა, რომ დასასრულს უახლდება, მინდა რომ რაღაცა შევაჯამოთ, ესე რომ თქო, მთავარი მაინც ამ შემთხვევაში არის წამყვანი შობლის დამოკიდებულება, როგორია ბავში ასე რომ თქო, იმეორებს, აკოპირებს. რა თქმა უნდა, აქ შობელი 9 წლისასაკამდე არის ძირითადი მისი დამაკავშირებელი სამყაროსთან და რამდენად კარგად არის შობელი მომზადებული, რამდენად კარგად კარგი გზამკვლევია ბავშვისთვის ცხოვრებაში, აი ამაზეა დამოკიდებული შიშთან ადაპტაციაც და სხვადასხვა სიტუაციების გადალახვა. როდესაც შობელი თავის თავში დარწმუნებული მიუყვება ბავშვის ასევე დარწმუნებული მიდის და აქტიურად ეკლოს სამყაროს. როდესაც მშობელია უფრო მეტად ეს შეშინებული და არადარწმუნებული საკუთარ თავში, ეს არის შემთხვევაში პროვოცირების მიზეზი ბავშვებში სხვადასხვა მრავალფეროვანი შიშების და იმ შიშების გახანგრძლივების, რაც შეიძლება ფიზიოლოგიურ შიშების ჯგუფში მოაქციოთ. ძალიან დიდი მადლობა ესეთი საინტერესო საუბრისათვის. ჩვენ დროებით გემშვიდობებით, კარგად ზანდებოდეთ.